მე ხლა პოლიტიკაში დღეს არ მოვედი, მოვედი ჩემ მეუღლესთან ერთად, როგორც ჩემმა მეუღლემ გაგიმართა, ეს იყო ოჯახური გადაწყვეტილება და შესაბამისად ჩვენ ყველანი მზად ვიყავით, რომ გარკვეულ მომენტში გარკვეული პასუხისმგებლობა აგვეღო საკუთარ თავზე. დღეს დადგა ისეთი მომენტი, რომ ჩემ მეუღლეს უზღუდავენ პოლიტიკურ მოქმედებას, აქტიურობას, შესაბამისად მე გავაკეთებ ჩემი შესაძლებლობიდან გამომდინარე ყველაფერს, რაც კარგი იქნება ჩემი ოჯახისთვის და ჩემი სამშობლოსათვის და მე მგონი ყველაფერი გამოგვივა, იმიტომ რომ საქართველოს ისტორიის ფურცლებზე ქალბატონების მოღვაწეობას თუ გადავხედავთ თვალს, დამეთანხმებით, მე მგონი დარწმუნებული ვარ, რომ ქალბატონები ყოველთვის გამოირჩეოდნენ და დღესაც გამოირჩევიან პრინციპულობით, მიზანდასახულობით და საქმისადმი თავდადებით და მე მგონი ქართული ოცნება ნებისმიერ შემთხვევაში გამოიმარჯვებს. ყოველ შემთხვევაში ყოველ დღეს მოაქვს გამარჯობა ჩვენთვის და ყველაზე დიდ გამარჯვებას უკვე საარჩევნო დღეს მოვიპოვით. არავინ არაფერი არ იცოდა, მაგრამ ყველანი ვსწავლობ და მე ჩემს გვერდით ისეთი მეუღლე მყავს, რომ იმედია სახელმწიფო დღევანდელი ხელისუფალი ისეთ კანონს მაინც ვერ მიიღეს, რომელიც ჩემ მეუღლეს აუგრძალავს რჩევა მომცეს ან გარკვეულ მომენტში გადაწყვეტილის მიღებაში დამეხმაროს, ასე რომ მე არაფრის არ მიშინია და ყველაფრისთვის მზად ვარ.